საღამომშვიდობის აგმაზლობთ რომ გვიყურებთ. დავიწყოთ რემარკით, რომელშიც დღევანდელი ახალი ამბები წარსულის ასოციაციას იწვევს. დღევანდელ რემარკაში დღის განმავლობაში გავრცელებულ სამ ინფორმაციას განვიხილავთ. ქრონოლოგიურად მივყვეთ. დღეს დილით საკუთარი სახლიდან დემოკრატიული მოძრაობა ერთიანი საქართველოს მთავარი საბჭოს წევრი ზაზა სოფრომაძე აიყვანეს. თავის დროზე სოფრომაძე სოციალური დაზღვევის ერთიან სახელმწიფო ფონდს ხელმძღვანელობდა. 2006 წელს ის სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტებისთვის დააპატიმრებს. შესაძლოა ახლადელი დაკავება წარსულ ეპიზოდს უკავშირდება, შესაძლოა ის მართლაც მოწმის სტატუსით იკითხება. თვითონ სოფრომაძისთვის ეს საკითხი უპირველესი მნიშვნელობისაა, თუმცა არანაკლებ საინტერესოა მეთოდი, რომელიც მისი დღევანდელი დაკავებისას გამოიყენებს. მეუღლე რიტა სოფრომაძე ამ პროცესს ასე აღწერს. დილით დაახლოებით 3-დან 4 საათამდე კარზე კაკუნი იყო და კარი ზაზამ გააღო. როცა მე შემოსასვლელში გავედი, დაახლოებით 10 სამოქალაქო ფორმაში ჩაცმული მამაკაცი იყო. არანაირი ჩხრეკა ან რაიმე მსგავსი ღონისძიება ბინაში არ ჩატარებულა. არც ის ვიცი რა სტატუსით წაიყვანეს. ეს ერთი ისტორიაა. მეორე ამბის მთავარი გმირი მეცხრე არხის კორესპონდენტი ნოდარ ჩაჩუა. სამა დაუდგენელმა პირმა, რომლებიც საკუთარ თავს სამსახურის წარმომადგენლებს უწოდებდნენ, ჩაჩუას ძალით ჩასო ავტომანქანაში, ჯერ მისი დაშინება სცადეს, შემდეგ კი თანამშრომლობა შესთავაზეს. იყო კითხვები, მიწევდა თუ არა პარტიულ ოფისებში სიარული და შემეძლო თუ არა რაიმე სახის ინფორმაციის გამოტანა პარტიული ოფისებიდან. ასევე მქონდა თუ არა რაიმე ინფორმაცია ტელევიზიაში არსებულ სიტუაციასთან დაკავშირებით და ინფორმაციაში იგულისხმებოდა, როგორც მერე თვითონ განმიმართეს, ვთქვათ, თათბირებზე რაიმე სახის დაგეგმა ან რომელიმე პოლიტიკური ლიდერის, ვთქვათ, წინასწარ თუ ქონდა ინფორმაცია პოლიტიკურ ლიდერთან დაკავშირებით მიმოსვლაზე თუ სადმედიოდა რა ქონდა დაგეგმილი. იყო რამდენიმე ლიდერზე ლაპარაკი, მათ შორის იყო საუბარი ბიძინა ივანიშვილზეც. და ბოლოს მესამე ისტორია, რომლის თავი მოხმედი პირი სოფერ კარალიჩი ქართული ოცნების მომხრეებსა და მოწინააღმდეგეებს შორის მომხდარი ინციდენტის გამო დაკავებული კახაბერ გოგიაშვილია. საგარეჯოს იზოლატორში 15 დღიანი ვადით მოთავსებული გოგიაშვილი უკვე მე-11 დღეა შიმშილობს. პატიმრობას ვადა მას 28 ივლისს გასდის, თუმცა მანამდე დღეს კახეთის საინფორმაციო ცენტრი აქვეყნებს წერილს, რომელშიც კახაბერ გოგიაშვილი იზოლატორში ყოფას აღწერს. მეუბნებიან, რომ ღამის 3 საათამდე არ მოაქვს დაძინების უფლება. 3 საათის შემდეგ კარების ფორტეჩკას არაერთხელ მიიღებენ, მაინც არმაზლებენ ვენძილის საშუალებას. რამდენჯერაც ფორტეჩკას გამიღებენ, ფეხზე უნდა წამოვდგე. როდესაც დახურავენ და 5-10 წუთის შემდეგ ძილისკენ რომ წავალ, კლავ იღება ფორტეჩკა და ისევ ფეხზე უნდა წამოვდგე. და თუ უძილობი დაღლილი და გაბრუებული ვერ ავდექი სტრაფად საწოლიდან, ასეთ შემთხვევაში საგარეჯოს დროებითი მოთავსების იზოლატორის თანამშრომლები ნიკოლოზ გაბაშვილის მეთაურობით მაიძულებენ მთელი ღამის განმავლობაში ვიდგე ფეხზე. 3 დღის განმავლობაში თითქმის არ მძინებია, რადგან ჯერ ერთი ყოველ 2 წუთში ერთხელ მიიღებდნენ ფორტეჩკას და მაგინებდნენ, გამოვყავდით საპატიმრო ოთახიდან, მაჩუქებდნენ, მირყავდნენ თავში, მირყავდნენ პანჩურებს. ასევე არ გავყავდით საპირფარეშოში. მივყავდით იქამდე, რომ შესაძლებელი იყო ბუნებრივი მოთხოვნილება იმ ოთახშივე დამოკმაყოფილებინა, სადაც მამყოფებდნენ და სადაც არ არსებობს ველი წერტილები. ასეთი სამი ამბავი ერთმანეთისგან თითქოს და სრულიად დამოუკიდებელი, თუმცა ერთი ყდის ქვეშ შეტყული ძალიან გავს წიგნებს, რომლის მეშვეობითაც 80-იან წლებში საბჭოთა კავშირის მოსახლეობა საკუთარი საამაყო სახელმწიფოს 30-იანი წლების ისტორიას ეცნობოდნენ. როგორც ჩანს, ახალი ქართული სახელმწიფო საკუთარი სოლჟენიცინის, შალამოვის, რიბაკოვის მოლოდინშია. მანამდე კი, როგორც ერთი ჩემი კოლეგა ამბობდა, გადაიკითხეთ ბუმბერაზი კლასიკოსები. ეს იყო რემარკა გადაცემის შემდეგ რუბრიკაში უკვე დღევანდელობაზე მატრიცაში გურჯაანის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი მანანა ბერიკაშვილი. დაუმშვიდობთ მანანა, დიდი მადლობა მოსვლისთვის. შეეცადეთ უკვე პოლიტიკოსის ამპლუას თუ ჯერ კიდევ გიჩნდება? არ ვიცი, ეს რა ამპლუა პოლიტიკოსის ჯერ არ ვიცი ალბათ, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ეხლა შენ რემარკა ქონდა და აი მეც ვფიქრობ, რომ რამ აიძულა, იცი, ეს ნაბიჯი გადამედგა და გოგი შენ კარგად იცი, მე ამაზე საკმაოდ ბევრი ვიფიქრე, ვიდარდე და შემდეგ. და მე მგონი აი ამ ყველაფერმა იმან რაზე ჩენი ხლა ისტორია ყო რემარკა გავს ეს ქვეყანა 30-იანი ძალიან გავს, სხვა შორის ძალიან 80-იან წლებში ზუსტად მე ვაკეთებდი პიესას მე თვითონ აი 27 წელზე და რეპრესირებულ ახმეტელზე და იმ ხალხზე, ვინც გადაასახლეს და მერე წამებით ასე ვთქვათ მოკლეს და ძალიან გავს დღევანდელი სიტუაცია, იცი? ეს ეპიზოდი იყო, რომ ტიციან ტაბიძე, ვალერიან გაფრინდაშვილი და პაოლო იაშვილი იჯდნენ ერთად სამნი და რაღაცა თქვეს და ეს ამბავი შემდეგ მივიდა იქ, სადაც ჯერა და ამის ნიადაგზე ეს იყო რაღაცა
ბიძგი იმისა, რომ პავლო იაშვილმა თავი მოიგლა სანადირო თოფით, იმიტომ რომ უკვე კედლებსაც ყური ჰქონდა და ადამიანებმა ერთმანეთის ნდობა დაკარგეს და ის მოიქცა ასე, იმიტომ რომ ასეთ ქვეყანაში ცხოვრება აღარ შეეძლო და ალბათ ფიქრობდა, რომ რაღაცებს ვერ გაუძლებს. ბოლო დღეებში თქვენ ძირითადად მაინც გურჯაანში ხართ, იქ თუ იგრძნობა მოსახლეობა, თუ გრძნობს, რომ აი ესებ ცხოვრობ, როგორ ვერ იგრძნობს? აი ჩვენ რომ დავდიოდით ერთად ეს სოფლები, როდესაც დავიარეთ ბატონ ვიძინასთან ერთად, ძალიან ბევრი ადამიანი, ზოგი ბავშვით ხელში, ზოგი ქმრის შიშის გამო, ზოგი შვილის ასაკოვანი ადამიანი, თქვენთან ვარ, გაიხარეთ, ოღონდ კატრში არ გამომაჩინოთ. ეს შიში არის რა? რა არის? ყველგან არის ეს შიში. პრინციპში თქვენს პოლიტიკაში შესვლას მომდი მაინც ამ ტერმინს გამოვიყენებ, დაემთხვა ძალიან მძიმე ვითარება კახეთში. ძალიან. ყველაზე რთული რაიონი აღმოჩნდა უსეფის რაიონი, რომელშიც თქვენ ნაპირებთ კონფლიქტის კლასს. იცი რა არის გოგი, თურმე, ახლა მე ყოველთვის თვალს ვადევნებდი ჩემი პროფესიიდან გამომდინარე, მეტრო ტელევიზიაში ვმუშაობ, ყოველთვის თვალს ვადევნებდი რა ხდება ქვეყანაში, მაგრამ აქედან თვალის დევნება ყოფილა აბსოლუტურად სხვა რამე. აი რა ნახეთ, რა განსხვავება? მე ვნახე სასაფლაო, რაღაცა მუზეუმი ფიტულების, რაღაცა წარმოუდგენელი რამ ნახე კახეთში. იცი ემოციურად მე მახვნენ მსახიობები, ისეთი ადამიანები ხალხისთვის საყვარელი და კამერამ ვერ დაიჭირა, იმიტომ რომ სად დარბოდნენ და რა დღეში იყვნენ ვერ წარმოიდგენ. იმიტომ რომ ეს ნუ მოყვა ტელევიზია, მაჩვენა, მაგრამ ამას ანუ შენ თვალით ვერ ნახა, ვერაფრით ვერ წარმოიდგენ, დაპატარავებული გაფცქნილი ხეები, რომელიც გავდა აი რაღაცა სურეალისტურ რაღაცა, აი ხო, აი რაღაცა საოცრებას. ძალიან დაზარალებული. ძალიან არის, ნუ რამდენიმე სოფელი განსაკუთრებით და როდესაც ამ ადამიანებს ეუბნებიან, რომ შენ ცოტა რო დაზარალდი 300 ლარს მოგცემ და ბევრი რო დაზარალდი 1500 ლარს, ეს არის ნუ იმდენად სასაცილო დაცინვა. ოღონდ მართლა რა. ეხა ჩვენ რაღაცნაირად ამ ადამიანებს უნდა გავაგებინოთ. მე არის მუდმივად იმას ელაპარაკი, რომ აი ჯარი მაქონდა და რა კარგად გამოიყენა პოლიტიკურად ბიძინა ივანიშვილმა, რომ ეხლა ეს კარგით რა აქამდე არ გაუკეთებია? პირველი შემთხვევა არის, რასაც აკეთებს ეხლა. ოდი ჯერ ხელისუფლებაზე ვისაუბროთ. ტელევიზორს თუ ჩართავთ, თქვა ეგრე წოდებულ ნაციონალურ არქივს, ხელისუფლება მუდმივად კახეთშია, ხელისუფლება მუდმივად მუშაობს, დადიანი ჩაფხუტები, დადიანი რაღაცას აკეთებენ, ა თუ არ აკეთებენ? იცი რა არის, მე რასაც შევეცარი პირადად, ხო, არის ესეთი ოჯახი გიორგი ნატროშვილის, მე აღმოჩნდა, რომ ეს ოჯახი თურმე ეს ცოლქმარი არიან აქტივისტები ჩვენი ქართული ოცნების, მე სულაც არ ვიცოდი, ყველაზე ძალიან რომელიც დაზარავდა ოჯახი და რაღაცა გეგმა იყო, რომ ჩვენ უნდა მოვენახულებინა ეს ბაღები, ვენახები, რაღაც ოჯახები, რომლებიც დაზარალდა და აი ამ ოჯახსაც მივადექით. ეტყობა როგორც კი გაიგას, რომ ჩვენ დავდივართ ამის სანახავად, იქ უკვე შესკუპებული იყო რამდენიმე კაცი და ლურსნით აჭედებდა, რაღაცა უკვე 3-4 ფიცარი იყო გადებული. და რომ წამოვედი, ჩვენ დაგვირეკეს და გითხრეს, რომ წუჭი გააჩერეს მუშაობა. კარგია თუ გააკეთებენ გოგი, მე არ ვიცი, აბა მაშ ვინ უნდა გააკეთოს? მაშ ვინ უნდა ჩასულიყო ჩემზე ადრე? მე უნდა დამესწრო, დაუშვათ ხელისუფლებამ უნდა გააკეთოს ეს, ოღონდ მართლა უნდა გააკეთოს. იქ ავეჯი აღარა აქვს ხალხს, საწოლი აღარა აქვს. ამ ბაღებზე და ის, იცი როგორ არის? ის კი არა რომ გაისადმოა მოსავალი. 3-4 წელი ის ყველაფერი უნდა მოიძირკოს და ახლიდან მოხდეს განაშენიანება. ის არაფერს არ გამოისხავს, ის მკვდარი სამყაროა. 1500 ლარად და ერთი წლით რო გადავადებული ექნებათ ის სესხები, რა ერთი წლის მერე მოსავალს მიიღებენ იმ ბაღებიდან, თუ რა ისე ვერ ლოგიკას ვერ ხვდები. ეს თული საკითხია, ხა ჯერ ერთი წლით გადავად და გაისად შეიძლება კიდე ერთი წლით გადავად, ხა ეგრევე 5 წლით ვერ გადაავადებ ალბათ, ხო? კარგით გადაავადონ ერთი წლით და კარგი ვიძინა ივანიშვილის წინადადებას დაუბრუნდით, ფული ჩარიცხულია, არის 80 მილიონი ლარი თუ 200. გამოჩნდა იქ რა, მე ამ ფულის ნაწილი იყო ძალიან კაცრად ნახული, რომ მე ჩვენ დავიწყეთ ამის გაკონტროლება. მე მივდივარ ხვალაც ზეკ მაზეკ და ჩვენ დავივლით ყველა იმ ოჯახს, რომელიც დაზარალდა აბსოლუტურად სულ ყველას და დავიწყებთ კონტროლს. დაიწყო იქ რაღაც სამუშაოები, მივა ამ ადამიანებამდე ეს თანხა თუ არ მივა? ნუ არ ვიცი, ყველა მექანიზმს გამოვიყენებთ, რომ რაღაცნაირად
ბიზინა ივანიშვილმა მათ მისცა პირობა, რომ აუცილებლად და თუ საჭიროაო კიდე ჩავრიცხავ, ოღონდ მოხმარდეს ეს სოფელს, იმ სოფლებს. თუმცა თუ გაგიხილავთ ეს საკითხი, ფული ჩარიცხული არის პრინციპში ანგარიზზე, რომელზეც უნდა ჩარიცხულიყო ჯარიმა რეალურად. გასაგებია. როგორ მოხდება შემდეგ ამ ფულის დანაწილება? მე ტექნიკურად არ წარმომიდგენია, შეიძლება არ ვიცი უბრალოდ. როგორ შეიძლება შემოწმდეს ეს ფული ის ფულია თუ არ არის ის ფული? აი არა, ეს ფული ის ფულია თუ არ არის, ჩვენ რომდენთანაც ვიცით ბიუჯეტში არის ფულის პრობლემა, ყოველ შემთხვევაში იყო და ეხლა ჩაირიცხა ეს ფული. ადამიანი ამბობდა კატეგორიულად არიხდიდა ამ ჯარიმას და პირველად ჩაირიცხა 10 მილიონი და მას მერე მან მოიარა ეს სოფლები და აი დაბრუნდა თუ არა იმ დღესვე თქვა რომ მე უნდა ჩავრიცხო 80 მილიონი, იმიტომ რომ მან ნახა რომ რეალურად სანამ თავის თვალით არ ნახა და არ დარწმუნდა თუ როგორი ზარალია იქ ეხლა, ნუ წარმოუდგენელი იყო ხო. ეხლა ეს ნებაა ხელისუფლების რა, ეს მისი ნებაა რომ ადამიანებზე იფიქროს, ოჯახ, სამშობლო, თითეული ადამიანი და ოჯახით იწება გოგი. სამშობლო არ არის შუშის ხიდი თუ რაღაცა ჭრელი შენობა ბათუმში და გაუგებრად გაუგებარი რაოდენობით აშენებული სასტუმროები. კარგია, მაგრამ პრიორიტეტები ხო არსებობს. მე ვერასდროს ვერ წარმოვიდგენდი. ვიცოდი რომ ძალიან ძიმე არის ცხოვრება სოფლად, ყველაფერი ვიცოდი ესე. მე ამას ვერ წარმოვიდგენდი რა მდგომარეობაშია ხალხი. ანუ შეესაუბრებენ რომ ისაც მოხდა კახეთში თავისთავად სტიქიათ, მაგრამ იყო რაღაც წინაპირობები რამაც ასეთ ზარალამდე მიგვიყვანა. ანუ თქვა ხელისუფლების რაღაც ქმედებებმა ამ შემთხვევაში ძირითადად ნემოთ ადგილობრივებისაც რომლებმაც რაღაც გაჩეხეს იქ კასასაც ეს ემკორა. თქმა უნდა, აი მაგალითად ეხა მე რომ დავიწყე ამ საკითხში გარკვევა ხო, იქ არის სოფელი ვაჩნაძიანი რომ ძალიან დაზარალდა. გვერ ძალიან დაზარალდა. არის ჭერმის ხევი. ნატანი არ გატანილა იმ ხევიდან, მე არ ვიცი რამდენი წლებია. ეკოლოგია საერთოდ მიშვებულია. რომელ გზებზეა ლაპარაკი? გზა არის ტრასა. სოფლებში გზა არ არის. სოფელში წყა ქვეყანაში, რომელიც წყლის ქვეყანაა, წყალი არ აქვს. არა აქვს, უბრალოდ არა აქვს წყალი. კატასტროფული მდგომარეობა. ეხლა თქვენ მოგიწევთ მაგ ყველა მაგ პრობლემაში ესე თქვა ჩართვა, ყველა პრობლემის შესწავლა. ჩართვა და იცი რა არის, მე ვიცი რაზე ვარ პასუხისმგებელი რა. მე ვიცი ზუსტად რომ მე გავიგებ რა გასაჭირი აქვს სოფელს და მოვიტან პირდაპირ იმ ადამიანთან, ვისაც ხელ ეწიფება რომ დაეხმაროს სოფელს რა. ეს ვიცი რომ ამას ზუსტად გავაკეთებ და ისიც ვიცი რომ ამაში 100% ვარ დარწმუნებული, თორე მე ვერ მიხილავდით ვერც ამ ეთერში და ვერც მაჟორიტარად თუ არ ვიცი პოლიტიკოსად როგორც ჩვენ ამბობ ჩემო გოგი, რომ არ ვიყო ამაში დარწმუნებული, რომ ამ კაც ნამდვილად ტკივა ეს და ნამდვილად გაუკეთებს ამ ხალხს. უბრალოდ ადამიანებმა უნდა გაიგონ ეხა, აი პირველი ჩემი რაღაცა მინდა რომ გავიქცე ჩქარა ხვალ დილიდან რომ უთხრა რომ ადამიანებო ჩაირიცხა ეს ფული და მოითხოვეთ რაღაცნაირად, დაუგდეთ ყური, აღწერეთ, სპეციალისტებია ჩასაყვანი რომ რა ზარალია იქ. ვიღაცას მხოლოდ სახლი დაუზიანდა, ვიღაცას სახლი და ბაღი, ვიღაცას სახლი და ვენახი, ვიღაცის სახლი მთლიანად დაინგრა. შიში რაზეც თქვენ საუბრობთ? ეს ხო არ არის მთავარი ფაქტორი იმისი, როგორც ეს ხალხი ცხოვრობს? თუ კი არის შიში ხელისუფლების მიმართ, როგორ წარმოგიდგენია თუ შიშინებულმა ადამიანმა რაღაცა მოითხოვოს? გოგი, შიში ილახება. ესე ძალიან შესამჩნევია, იცი? ნუ რამდენი ხანი შეიძლება გეშინოდეს? 37 წელიც რო გავიხსენოთ. ნუ მაშინ ადამიანი მთელი ცხოვრება ეშინოდა შეიძლება. ზოგს და უმრავლესობას, უმრავლესობამ გადალახა ეს შიში რა. იქაც უკვე ძე ერთ რაიონში, მეორე რაიონში, აი ჩვენ გამოვიარეთ, მე ჩართული ვიყავი, შენიცი ხო? იქ ქართლი იყო, გორის რაიონი იყო, იქ ცხეთათიანეთი თუ მერეთი თუ გურია, ხალხი გამოვიდა და დაძლია ეს შიში და დადგა იქ სადაც უნდა დადგეს. ეხა მარტო ბიძინა ივანიშვილის ასაშენებელი არ არის ეს ქვეყანა. ჩვენი ყველა ასაშენებელია და ეს ყველა უნდა გაიგოს. იმიტომ რომ განა რამდენს დაიჭერენ, ყველას ვერ დაიჭერენ, ყველას ვერ აწამებენ, ყველას ვერ ჩამოართმევენ. აი რაღაცა, აი ეხა ჩვენი საქმეც მეც ესე მგონი არის, რომ ხალხი შეიკრას და ერთმანეთ შეხედოს თვალებში და ერთმანეთი გაიტანოს. თორე დახმარება ყველანაირი იქნება.
იმიტომ მივდივარ მე იქ და არა სხვა რაღაცა მიზნებისთვის რომ წარმოთებას გისურვებთ რა ვიცი მე ცოტა მიჭირს თქვენი პოლიტიკოსი სამფლოში წარმოგინდა მაინც ბოდიშვილი ამბობს რომ დარწმუნებულია რომ ამ ურთვეში იმედია რომ ძალიან არ შეიცვლებით ადამიანურად წმინდა არასდროს არ შეიცვლება სწორედ პირადად შენ გაქვს უფლება რომ ეს მითხრა უნდა ღია ეთერში კარგი ბატონო დიდი მადლობა მარინა ბერიკაშვილი გურჯაანის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი იყო ჩვენი სტუმარი რეკლამის შემდეგ კლავ რეგიონებზე ამჯერად უკვე ქვემო ქართლზე დვანიში მცხოვრებ მუსლიმ მოსახლეობას ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები ყურანზე დაფიცებით ნაცმოძრაობისთვის ხმის მისცემას აიძულებენ მატრიცაში არასამთავრობო ორგანიზაცია საქართველოს ჩემი სამშობლოს თავმჯდომარე ალი ბაბაევი რეკლამის შემდეგ ეგრეთ წოდებული ეთნიკური უმცირესობები დასახლებული რაიონები წინასაარჩევნოდ პოლიტიკოსების განსაკუთრებულ ინტერესს იწვევს. დასამალი არა ასეთ რეგიონებში ხელისუფლება როგორც წესი განსაკუთრებული მხარდაჭერით სარგებლობს. ყოველ შემთხვევაში არჩევნების ოფიციალური მონაცემებით მაინც. როგორც აღმოჩნდა მართველი პარტიის წარმატების საიდუმლო მარტივია. ხელისუფლების წარმომადგენლები ადგილობრივ მოსახლეობას წინასაარჩევნოდ მართველი პარტიისადმი ლოიალურობის მოთხოვნით ყურანზე აფიცებენ. 320 ჰექტარ захватил один человек. Кто захватил? А? Как окрещивали отец? Парламента выбрали мы его, что нас первым ухаживали. А теперь не ухаживает. Кого-то оттуда, мой земля, у вас базбыш нету. Что за они Библии на руках таскаются, народу говорят, клиенты связаны. Главное, что на эти Библии, что будет мне голосовать. Вот так и нас голосование идет. Хлеб словом ходит. Это справедливость? აი ესეთი არჩევნებია. ამ ინფორმაციას ადასტურებს არასამთავრობო ორგანიზაცია საქართველოს ჩემი სამშობლოს თავმჯდომარე ალი ბაბაევიც, რომელიც დღეს მატრიცის სტუმარია. საღამოშიდობისა ბატონო ალი, დიდი მადლობა მოგზანებისთვის. აი ესე დადიან სახლიდან სალში და ყურანი და ხალხს აფიცებენ, რომ ისინი არჩევნებში ხმას მისცემენ ნაციონალურ მოძრაობას. ესე ხდება ეს? მოგესალმებით. მომილოცე თქვენ სტუდიაში პირველად ვარ. ამდენად რომ ეს ხდება ასე თვითონ დამკვიცა ხალხმა მე მაგარი შეიძლება ერთეული შემთხვევაში ინფორმაციებს ფლობთ ჯერ ერთი რომ ხელისუფლებას რო ეშინია ეს შეშის გრძნობობი ყველა პერკეტებს კარკავს და გადავიდა სასულიერო პირებთან ესე იგი სასულიერო პირებთან გადასვლის მიზეზიც ისაა რომ ორი წელს წინათ შექმნა თვითნებულად ესე იგი არასამთავრობო ორგანიზაცია საქართველოს მუსულმანთა საზოგადოება რომელიც გუბერნატორის მოადგილე ქვემო ქართლის გუბერნატორ მოადგილემ დაარსა ეს ადამიანი თან მუსულმანთა სამართლის არასამთავრობო ორგანიზაციის თავმჯდომარე თან მითვისებული კონგრესის თავმჯდომარეა და თან გუბერნატორის მოადგილე რომელიც აი ამ ქვემო ქართლში ეს ადამიანი ესე იგი კურატორობს ყველაფერს რელიგიას კულტურას ყველაფერს და აი ამ ადამიანის მეშვეობით ხდება ის რომ სასულიერო პირები ხალხი უკვე დაჩმორილი აქვს ბოდიშს გიხსნით ამაზე რომ როცა ხელისუფლებას უკვე კარგავს თავის პერკეტებს სოფლებში როცა ის უსაქმური სახელმწიფო ჩინოვნიკები რომლებიც 4 წლის განმავლობაში ვერაფერი ვერ გააკეთეს ამ ადამიანების სოციალური ეკონომიური მდგომარეობის გაუმჯობესებისათვის ეს ადამიანები არაფერი დახმარებას არ უწევენ ის ფინანსები რომლებიც რაიონებში სოფლებში გამოყენება ძალიან სად მიდის როგორ მიდის ესაც გასარკვევია და ეს ხალხს ესე იგი ხელისუფლებას ეგონა თვითონ პრეზიდენტს ეგონა რომ ყველაფერი კარგია სინამდვილეში აი ხდება რომ ხალხს ახლა ბატონი ბიზნეს შეხვედრები მოსახლეობასთან ერთ-ერთ იმას კაფეოთ ადასტურებს რომ ხალხს აქვს დიდი პრობლემები ერთ-ერთი პრობლემა ეს მაპატეთ სანამ პრობლემებს გადა პრობლემებზე აუცილებლად მოვისაუბროთ მაგრამ ეს პირდაპირ მოუწოდებს რელიგიური პირები მოუწოდებენ ლოცველებს რომ ყოფილა შეხვედრები ამ რელიგიური პირებთან ესე იგი რომლებიც პირდაპირ დავალებული აქვს რომ აი როგორც ეფეში ჩანდა რომ პური და ყველი აიღეთ შედის ოჯახებში დააფიცინეთ ესე იგი პურზე ყურანზე რომ ნაციონალურ მოძრაობას მისცენ ხმები ეს მე მგონი ჯერ ერთი შეურაცხყოფა არის იმ ადამიანის ვინც თავს თავისუფლად გრძნობს და მეორეც რომ მის რელიგიაზე უკვე ყურანი ეს წმინდა წიგნი ეს წმინდა წიგნზე ესე იგი ეგნორებას აკეთებენ ეს არასწორია ეს არის ჩემი შეურაცხყოფა როგორც მუსულმანი ადამიანის შეურაცხყოფა მე ვთვლი ასე რომ ეს არ უნდა გამეორდეს ეს
თუ გამეორდა შემდეგში რა, ეს უფრო საზოგადოება. ანუ წინათლებში თუ იყო ანალოგი. არავითარი ყურანზე და ეს მოწმუნეებთან ურთიერთობაში არასდროს არ ყოფილა. ანუ ნამდვილად ამ შემთხვევაში აზერბაიჯანულ მოსახლეობაზე ვსაუბრობ, აზერბაიჯანულ მოსახლეობამ წინა არჩევნებში ნამდვილად დაუჭირა მხარი ნაციონალურ მოძრაობას. წინა არჩევნებაში კი არა, საქართველოს დამოუკიდებლობის დღეიდან, ესე იგი ბატონის ძუძად გამსახურდია შევარდნაძის დროს და ბატონის სააკაშვილის არჩევნებებზე ყოველთვის აზერბაიჯანელი ხალხი აძლევდა 30-50% ხმას. დანარჩენი გაყალბება იყო მაშინაც, დღესაც ასეთი მდგომარეობა. ჯერერთი სტატისტიკას რო შევხედოთ, 9000-ზე მეტი აზერბაიჯანელი ხარცხობს. ყველა სოციალური ეკონომიკური მდგომარეობის გამო წასულია საზღვარგარეთ და ეს გაყალბების ეს მექანიზმი კარგად მუშაობს. ახლა ეშინია ხელისუფლებას, რომ ის პროცესები, როგორც ადრე იყო, ის ვერ იმას იზამს, იმიტომ რომ გაკონტროლდება ეს, როგორც ადგილობრივი არასამთავრობო საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან. ამიტომ რიჩარდი ხონდა ნახოს რაღაცა და აი ახლა მიადგენენ სასულიერო პირებს. ანუ რაღაცა შეიცვალა. შეიცვალა. ესე იგი შიშის გრძნობა აქვს თვითონ ხელისუფლებას და ნაციონალურ მოძრაობასაც არ აქვს. იმედი იმ ჩინოვნიკების, რომლებიც ჩინოვნიკების სხვადასხვაშორის უმრავლესობა დაახლოებით 80% ის ჩინოვნიკები, რომლებიც დღეს არიან ხელისუფლებაში ქვემო ქართლში, ეგენი იყვნენ ყოფილი მოხალხეთა კავშირის წევრები. და ამ ხალხის იმედი არ აქვს, ესე იგი დაიწყეს დაშინებები, ესე იგი პირდებიან ზოგს თანამდებობები, ზოგს აშინებენ, ზოგს სასულიერო პირების მხრიდან უნდათ რომ ათქმევინონ ეს დაიფიცონ ყურანზე და სხვადასხვა მეთოდებს იყენებენ. ესაც რა თქმა უნდა მიუღებელია, ჯერერთი იმით რომ ხელისუფლება თვითონ უნდა გააკეთოს თავის თავზე რაღაცა ანალიზი. აი 4 დეპუტატები ყავს ქვემო ქართლში. აი კარდაბნიდან ნავიღოთ დანაშა. თუ იცნობს ამომრჩეველი, აი ეს აზერბაიჯანელი, რომლებიც ხმა მისცეს. თუ იცნობს როდისმე მათი სოციალური ეკონომიკური მდგომარეობა, ცუდ მდგომარეობაში თუ ყოფილა ეს დეპუტატები მათ გვერდზე. ზოგიერთი სოფელში გამგებასაც არ იცნობენ, აი რაიონის გამგებას არ იცნობენ. და ჯერ სხვა თანამდებობის პირზე ზედმეტია ლაპარაკი. Ну, რაი ესეთი მიდგომა. იმიტომ რომ ხო არის თვითონ მოსახლეობის ბრალი, რომ ისინი? რა თქმა უნდა, მოსახლეობის ბრალია, ეს ბრალიც არის ოპოზიციის ბრალიც არის. ერთი მხრივ რომ არჩევნების დროს გონიათ, რომ ეს ისაც ხელისუფლება წაიღებს ამ ხმას, მაგრამ ბატონი ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკაში მოსვლის მერე იქ ხალხში უკვე გავიდა ეს ქართული ოცნების წარმომადგენლები. ხალხმა იგრძნო, რომ ვიღაცა არიან, რომლებიც დაინტერესებული არიან ამ ხალხის. ბატონ, რა მინდა კითხოთ, ძალიან ახლოს არის დედაქალაქიდან ეს რაიონები, ხო? ხო. რა არის 30-40-50 კილომეტრი. Ну, ფაქტურად აქვეა. თუმცა მაინც არც კი ის ზუსტად როგორი სიტყვა ხომერდ, რაღაც დაკეტილია თითქოს ინფორმაცია იმის შესახებ, რა ხდება. აი რა ხდება, როგორ ხდება. თვითონ ხელისუფლება არ არის დაინტერესებული. გითხრა თო, ჯერ აი პირველი ავიღოთ. ქართული ენის არ ცოტნე, ეს არის დიდი პრობლემა. ხელისუფლებას 7 მინისტრი თუ 6 მინისტრი გამოცვალა. სულ ყველა მინისტრი ცალ-ცალკე სხვადასხვა რეფორმებს ატარებს ქართული ენის განვითარებისათვის. ნოლის ტოლია. დღეს 90% მოსახლეობა არ იცის. მას მედია. ძალიან შორს არის ამ რეგიონში. უყურებენ თურქული, აზერბაიჯანული ტელევიზიებს, ვიდრე ქართულ ტელევიზიებს. ერთი გადაცემა იყო, პირველ არხზე იყო აზერბაიჯანული გადაცემა, ისაც დაიკედა. თქვენ იცით, რომ მეორე არხი თუ პირველი არხი ეხლა თარგმნის, ისაც არაფერი ეფექტს არ აძლევს. ეხლა ინფორმაცია. მეორე მხრივ, რომ ადგილობრივი ახალგაზრდების სტიმულაცია არ ხდება თანამდებობაზე. ქართულენოვანი იძახიან აი რაღაცა პრინციპები რო არის. აი ქართული ენა არ იცის. ეს არის ტყუილი. საქართველოში არის 56000-ზე მეტი ქართულენოვანი აზერბაიჯანელი. როგორც მე, ჩემზე უკეთესად რო იციან ქართული ინტეგრირებული არიან ქართული. თვითონ მარნეულში, გარდაბანში არიან, ბოლნისში არიან ქართულენოვანი აზერბაიჯანელი, მაგრამ ამ ადამიანის ხელისუფლების აი რაღაცა თანამდებობებზე არ უშვებენ, იმიტომ ის ქართული კანონები იცის, ის ინტეგრირებულია და რაც დაჩლუნგული იქნება ხალხი, უფრო პოდიში ვიხდი მე დაჩლუნგა ცოტა ესა, მაგრამ ეს რაც ესე არა ინფორმირებული იქნება ხალხი ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკური მდგომარეობით, უფრო იმ ჩინოვნიკებს უხარია. თანაც ის ჩინოვნიკები, რომლებიც წლების განმავლობაში თვითონაც არ იციან ქართული ენა,
Titolas Aritsan, Cartuliganum Debloba. Isinari, Gargi, Technologobi, Archevnebis, Gargi, Ispanizan, Rais, Egisham Surlebiaren. I asked problem of Walaperi, Chenuke, Mium Martet, Halks, Halkma, Uke, Eskaigo, Itis, Tanazan did the problem of Bizuratia, Mites, Canon Sirebden, Halkis, Zurgis, Ukandras, Mitev, Kunaka, Tim Spadar, Shitro, Visifosia, Mitev. Machine deli chinovnikebis da dgemandeli chinovnikebis kho khalki gaqta ummitsot darcha dges azerbaijani khalki mshromeli khalki me vamogob chemi khalki qovatvis esen mushoobne taviantu oplit ganatlebis sistema ganadgurebulia arts kartus asavlian da arts azerbaijani sikarga ganatlebis akhalgazdobas midis massiv kulturul da kulturul memgvidrobaze saerto zedmetia laparak და ადამიანის უფლებებზე არ არის ოჯახი რომ დაპატიმრებული არ იყოს ან დაჯერმებული არ იყოს ქვემო ხალხში. დაახლოებით 2000-ზე მეტი პატიმარია აზერბაიჯანის საქართველოს მოქალაქე აზერბაიჯანელი, დაახლოებით 15000-მდე საპროცესო შეთანხმებით არიან, რომლებიც ხუთწლიანი ისახს მიცემული და რესპუბლიკის გარეთ გასულის არ აქვს. სოფლებში რომ მიდიხარ ახალგაზრდებს ხედავს რომ უსაქმურები დგანა. Arts kinoteatrები, arts კომპიუტერული ცენტრები, arts არაფერი. Am ვითარებაში ვისაც საშუალება აქვს რესპუბლიკიდან გადის. აი ეს არის უბედურობა რა. Ამას ხო უნდა კონდეს რაღაცა რეგიონალური პროგრამა უნდა კონდეს. Როგორ უნდა დაასაქმო ხალხი, როგორ უნდა მისე განათლება თქვა იმ ახალგაზრდებს რომლებიც. Თუმცა მე ჩემაზეს გამომთქვა. ბატონო შეურაცხყოფად არ მინდა თქვა ჩემს ახალგაზრდებს. Არა, მართალია თუ არა ჩემი აზრია უბრალოდ თვითონ მე მგონია რომ გარკვეულწილად თვითონ აზერბაიჯანული მოსახლეობა აი ცოტა ინდიფერენტულად არის განწყობილი. რაღაც თვითონაც თითქოს ცალკე დგანან. ცალკე არადგანან, უნდათ საზოგადოებაში აქტიურობა, მაგრამ აი აქტიურობამდე ვინ უშვებს? ეგ არის. ისეთი ხალხი ყავს კიდე გეუბნები ხელისუფლებაში. Имас ро იცის რო ეს ქართულენოვანი უკეთესი მომავლისაო იმას ყოველთვის ბლოკირებას უკეთებს და არ უშვებს წინ ხელისუფლებაშიც ისეთი ადამიანები არ არიან რომ ის თქვან რომ აი ეს კაი უკეთესია ეს დავაწინაუროთ და რაღაცა როცა რაიონს არ აქვს კადრის შემოდის გარედან ადგილობრივი კადრის აქვს დიდი პრობლემა ადგილობრივი კადრი სახელმწიფო სტრუქტურებში არ არის ეს ძალიან ცუდია პირველ რიგში უნდა დასახმდეს გარდაბნის რაიონი აღვიქოთ გარდაბნის რაიონში ერთის თანამდებობაზე აზერბაიჯანელი არ მუშაობს ადგილობრივი აზერბაიჯანელი ისე ის ვთქვათ რო შეხედო ყველა გარედან არის მოსული და რა ვიცი დასუფთავების უფროსიდან დაწყობის უყოლა ეს ადგილობრივი მოსახლეობას რაღაცა იმას რაღაც აი წინ წასვლის იმას არ აძლევს იმპულს არ აძლევს რა დაინტერესება არ არის რომ ადგილობრივი კადრი ინტეგრირებული იყოს სახელმწიფო სტრუქტურებში აი დეპუტატები საუბრობდით აი ხალხთან ანასთან შიშის ფაქტორი რამდენად არსებობს შიშის ფაქტორი მე მგონი დღეს უკვე გამორიცხულია იმიტომ რომ ეს თბილისის მიტინგები და ის ბატონი ბიზნეს მხრიდან რომ მოხდა ეს აქციები მე მგონი ეს აქციები კიდე გაგრძელდება ეს ქვემო ქართლის უყურებს მოსახლეობა რომ ამდენი ქართველი გამოდის ვთქვათ ეს ადამიანები მიტინგზე გამოდიან და გამოთქვენ თავსაც აზერბაიჯანის ხალხში ესე იგი ყოველთვის არის ერთი და სადაც ერთობა არის ის იქ არის აზერბაიჯანის ხალხი საქართველოს ჩვენი სამშობლოა ჩვენ გვიყვარს ეს მიწა და ჩვენ ისტორიულად ის ტრადიციებს ვაგრძელებთ რომელსაც ქართული ქვია და ამიტომაც ეს შიშის გურძნობა მე მგონი უკვე გადალახულია რამდენიც უნდოდეს მე კიდე გეუბნებით რამდენიც უნდოდეს ის ჩინოვნიკები რომლებიც დღეს ბარბაშობენ იმას პრომოკაციაში მათი დრო წასულია თვითონაც რომ მომავალ არჩევნებში ვითარებაში ჩვენ ვიცით რომ მუდმივად ჩვენ ვიცით რომ პრომოკაციაში არჩევნები ჩატარდება დემოკრატიულად და იქნება საერთაშორისო ორგანიზაცია მე მინდა თქვენი სტუდიით იმ საერთაშორისო ორგანიზაციებს ევროპის და სხვა ქვეყნების სტრუქტურებს რომლებიც დამკვირვებლად მოდიან ის განაჩენის გამოიტანენ კიდე როგორც ადრინდელი ისეთი ესე იგი ის ხალხი ჯობი არ მოვიდნენ ჯობია ჩვენ ჩვენი არასამთავროებით ჩავატაროთ არჩევნები რომ მოდიან უყურებენ ის ფასიფიკაციას და იქ მიდიან იძახიან რომ ნორმა ბატონალი რამე ისე უფლება რომ საქართველოს მოქალაქეებმა ერთხელ და სამუდამოდ ყველა ადამიანმა თავისი ხმა მისცეს ვისაც უნდა აი ეს გვინდა ჩვენ რომ არავითზე ზეწოლა არ იყოს მივიდეს ყუთთან და მისცეს ვისაც უნდა ესეთი კითხვა მაგ არ ვიცი ესეც რაღაც შეთქმულების თეორიას გავს მაგრამ ამბობენ რომ
ვთქვათ, ძალიან დიდი გავლენა აქვს საქართველოს მსხვერპ აზერბაიჯანულ მოსახლეობაზე, ვთქვათ ილჰამ ალიევს. და ამბობენ, რომ აი მიხეილ სააკაშვილის და აზერბაიჯანის პრეზიდენტის ესეთი მეგობრობა იწვევს იმას, რომ ხშირად თუნ აზერბაიჯანიდან მოდის ხოლმე, ასე ვთქვათ, დირექტივა დაუყოთ პირობით. მე მაშინ ასე ვიტყოდი თქვენი სტუდიაში, ერთი ეს არ არის, იმიტომ რომ მე ხშირად დავდივარ აზერბაიჯანში, აზერბაიჯანის მასმედიაშიც გამოსულა მქონდა, ადრე თუ იყო ვთქვათ, რომ იქიდან რომელღაც ცნობილი სახლები მოდიოდნენ, სოფლებში დადიოდნენ და ბატონ შევარდნაძის მიეცეთ ან სააკაშვილის მიეცეთ, მე მგონი ეს დრო წასულია და თვითონ აზერბაიჯანი თუ ამას აკეთებს, მაშინ ის ნავთის ძალიან დიდი მოგებები მოიტანოს და ქვემო ქართლის აზერბაიჯანის სოციალური ეკონომიკური მდგომარეობა გზებრადღეშია და მუშაობა და უბედურობა რო არის. ჩვენ ვართ დამოუკიდებელი საქართველოს მოქალაქეები და აზერბაიჯანის არც პრეზიდენტს, არც ჩინოვნიკებს უფლება არ აქვს საქართველოს უფლებაზე არ არის ლაპარაკი ამ შემთხვევაში. რა შეიძლება ჩვენ მივმართეთ, კიდე გეუბნები, მივმართეთ ჩვენ აზერბაიჯანულ ხელისუფლებას, რომ არ ჩაერიონ ის ჩინოვნიკები, რომლებიც ძალიან დიდ პატივცემით არიან, აქ ჩამოდიან ის დეპუტატები არიან, სახელმწიფოს სხვადასხვა ჩინოვნიკები, აქაური ჩინოვნიკებთან ძალიან კარგი ურთიერთობა, მაგრამ ის რაც უნდათ, ის არ გამოვოთ. იმიტომ რომ ჩვენ გვინდა ბოლოს და ბოლოს საქართველოში არ ვიყოს ჩვენ ვიღაცის ის ბოდიში და მარიონეტები. არ გვინდა, რომ ჩვენ ვართ ნორმალურად ცივილიზებული ქვეყანაში ვცხოვრობ. თუ გვინდა ავაშენოთ ამ ქვეყანაში, ვიყოთ ამ ქვეყნის შვილები და ავაშენოთ, თითო-თითო აგური დავდოთ, როგორც ქართველი დებს, ისე ჩვენ დავდოთ, რომ ავაშენოთ ჩვენი სამშობლო. ესაა მთავარი ჩვენი პრინციპი. ჩვენ არ ვართ ის ხალხი, რომლებიც მიტინგებზე და იმაზე რო იძახდნენ, აი მთავრობის ისა და ისა და ესა წავიდა ის დრო. ის მთავრობა, რომელიც 9 წლის განმავლობაში ხალხს მიწები წაართვა, ხალხს უფლებები წაართვა, ხალხს ყველაფერი ის რაც ეკატრება კონსტიტუცია ის წაართვა, დღეს არ აქვს უფლება შიშით და დაშინებით და სხვადასხვა მეთოდებით ხმები ხელში ჩაიგდოს. ძალიან შეუძლია და ვერც აიღებს ამ ხმას. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ საქართველოში მცხოვრები აზერბაიჯანელებს იმედი გვაქვს ერთი რაღაცის, რომ მოვა ძალა საქართველოში, რომელიც ძალაც ააშენებს ამ ქვეყანას. ამ შენობლობაში აზერბაიჯანის მოსახლეობა დაუდგება გვერდზე, როგორც ედგა დიდგორის ომზე, როგორც დადგა ღზანის ომზე, ამ ქვეყნის დამოუკიდებლობისათვის მშენებლობისათვის. უღმესი მადლობა. საქართველოს ჩემი სამშობლოა, არასამთავრობო ორგანიზაციის თავმჯდომარე ალი ბაბაევი იყო ჩვენი სტუმარი გადაცემის შემდეგ ნაწილში კი საქართველოს საზღვრებზე. გავრცელებული ინფორმაციით ქართველი მესაზღვრეები ქვეყნის საზღვრის ჩრდილოეთ მონაკვეთს ტოვებენ, მათ ადგილს კი რუსი სამხედროები იკავებენ. მატრისაში სასაზღვრო ძალების სარდლის ყოფილი მოადგილე გელა ხუსიშვილი რეკლამის შემდეგ. სულ ორი ოდითვის წინ საქართველოს საზღვარზე არსებული მდგომარეობა საზოგადოების განხილვის ერთ-ერთი მთავარი თემა იყო. მაშინ პრობლემის ინიცირება დავით გარეჩი მომხდარმა მოვლენებმა გამოიწვია. ამჟამად გარეჩი სიმშვიდეა, თუმცა არანაკლებ საგანგაშო ცნობები ვრცელდება საზღვრის ჩრდილოეთის მონაკვეთთან დაკავშირებით. არსებული ინფორმაციით ქართულმა მესაზღვრებმა რამდენიმე სასაზღვრო პუნქტი დატოვეს, მათ ადგილს კი რუსი სამხედროები იკავებენ. მატრიცაში სასაზღვრო ძალების სარდლის ყოფილი მოადგილე გელა ხუსიშვილი. გამომშვიდობის ბატონო გელა, დიდი მადლობა მოსვლისთვის. გამარჯობათ. რა ხდება საქართველოს საზღვრებზე? რა დაუსრულებელი ამბავია? ანუ ვერ გადავწყვიტეთ, სად გადის ჩვენი საზღვარი, არ ვიცით, რა არის ჩვენი საზღვარი, როგორ მიდის და ამიტომ მუდმივად ეს სპეკულაციაა თუ მართლა მიდიმოდიან რუსები? ახლა ეს კონკრეტული კითხვა, რომელიც თქვენ დასვით საზღვრის გარკვეულ მონაკვეთზე რაღაც მსაუბნელი ცვლილების შესახებ, ალბათ უფრო პრიანი იქნებოდა დასმულიყო იმ სამსახურის მიმართ, რომელიც ამჟამად იქ არის და ასრულებს მოვალეობას. ეს პოლიცია ამჟამად. სასაზღვრო პოლიცია. თუმცა მე ვფიქრობ, რომ ასე თვითნებურად ისინი ადგილს არ მიატოვებდნენ და უფრო სხვა რაღაც არის აქვს. დაზუსტებული ინფორმაცია საჭირო, რომ ვიღოთ. ვინაიდან მესაზღვრე თავის სამსახურს კეთილს ინდისიათ დასრულებს, ის ყოველ დემორჩილება ბრძანება. საუბარი არ არის კონკრეტულ ადამიანებზე, რომლების ირგანა, საუბარი უწყების მუშაობაზე თავის თავს ხადია. იცით, საქმე სულ სხვა რამეში მდგომარეობს. მდგომარეობა არასახარბიელოა საქართველოს სახელმწიფო საზღვარზე და
ამისი მიზეზი ძალიან ღრმად უნდა ვეძებოთ. ჩავიდეთ ღრმად, სადაც. ჩრდილოსაზღვრას თუ შევეხებით, 45 უღელტეხილია და გადასასვლელი, რომელზეც გარკვეული დროის მანძილზეა შეზღუდული მოძრაობა. აქედან 25-ს უკვე თითქმის რუსეთის მხარე აკონტროლებს ორივე მხრიდან. ეს სერიოზული საგანგაშო მოვლენა არის. მათ შორის მამის ეს დადასტურებული ინფორმაცია. რა გადადასტურებულია ფაქტია, დაწყებული მარუხის უღელტეხილი მამისონის და რასაფხაერის მანაკვეთზეა მოქცეული. ეს სერიოზული დასკვნების საგანი არის. ჩვენ აქ ლაპარაკობთ ოკუპირებულ ტერიტორიებზე და პლუს ამას ემატება ისიც, რომ კონტროლუ არის გადასასვლელი და გადმოსასვლელი ქვეყნის საზღვრის სივრცეში. არ არის დასრულებული პროცესი სახელმწიფო საზღვრის სამართლებრივი გაფორმების, თითქმის არცერთ სახელმწიფოსთან გარდა თურქეთისა. თურქეთის რესპუბლიკასთან ეს საკითხი მოგვარებულია ჯერ კიდევ ძველი დროიდან, თუმცა უნდა გითხრათ, რომ შეყვანებული მოქმედების ნაღმი აქაც არის ჩადებული და ეს ნაღმია სწორედ 1992 წელს შეფორმებული ხელშეკრულება კეთილმეზობლობისა და ურთიერთპატივისცემისა საზღვაო საკითხებში თანადგომის შესახებ. იქ ძალიან დიდი შეცდომაა დაშვებული, როდესაც პრეამბულაში ნახსენებია, რომ ხარეები აღიარებენ ყველა ხელშეკრულებას დადებულს საბჭოთა და კავშირსა და თურქეთის რესპუბლიკას შორის და მათ შორის ყარსის შეთანხმებას. საუბარია ისე და ისე იმ ყარსის რომელიც ეს არაფერი განსაკუთრებული არის, ყარსის ხელშეკრულებით მოხდა მოსკოვის შეთანხმების რატიფიკაცია, როდესაც თურქეთმა და საბჭოთა რუსეთმა ისე რომ აფლობდნენ საქართველოს ტერიტორიის არცერთ გოჩს, დაიყვეს თავის შორის საქართველოს ტერიტორია. Ну ეს ძალიან შორს აიყვანს ეს საუბარი, მაგრამ აქ ისე თქვა მინდა, ეცეთ ძალიან გიჭირდება, აი მე მახსოვს ჩემს ბავშვობაში, როდესაც ჩავდივით ყაზბეგში დასასვენებლად, ზაფხულობით დავდივით ხოლმე და სავარჯიშოთ ეგრეთ წოდებულ ბორებზე, ხო, სპორტულ შეკრებაზე. სად გადიოდა მაშინ ეს პირობითი საზღვარი, ხო, მაშინ საბჭოთა კავშირი იყო. ეხლა ის საზღვარი ბევრად აქეთ არის გაზმოწეული. ანუ ხდის ხეობა, რომელიც იყო აბსოლუტურად ღია ხეობა და ჩვენ შეგვეძლო იქ ასვლა ვარჯიში და თვალიერება და ასე შემდეგ, ეხლა უკვე რაღაც სარეჟიმო ხეობა, იქ დგას სასაზღვრო ძალები და შიგნი უბრალო მოკლევებს აღარ გუშვებენ. ანუ საზღვრის გადმოწევა რეალურად ხდება, თვალნათლივი ჩანს ეს ეხლა. არსებობს ალბათ ადგილები, სადაც ესე ადვილად ამას ვერ შეატყობ, ხო, მაგრამ ეს პირდაპირ ცენტრალურ გზაზეა, ხო, საქართველოს სამხედრო გზაზე. Ну სამხედრო გზიდან თუ პირდაპირ ავზომებ 850 მეტრია, მაგრამ თუ დავეკნებით ჩვენ ცნობილ მეცნიერს ჯანს ოკეკელიას, მისი კარტომეტრული აზომების საფუძველზე უნდა მივიღოთ და დავეთანხმოთ, რომ 9 კვადრატული კილომეტრი ამ მონაკვეთზე საქართველოს მიღება დარჩენილი. აქ არის ერთი საინტერესო მომენტი, რასაც ალბათ უნდა მიაქციოს ხელისუფლებამ ყურადღება. ეს არის გადაწყვიტოს უკვე საბოლოოდ, რომელი პერიოდისდან ვიყებთ ათვლას. თუ ჩვენ ვაცხადებთ, რომ ვართ საბჭოთა კავშირის სამართალ მემკვიდრე, მაშინ 1936 წლიდან მოყოლებული, რაც ჩვენ შევედით საბჭოთა კავშირში, უნდა მოგახსენოთ, რომ 91 წელს იმავე ტერიტორიით გამოვედით მისი შემადგენლობიდან, 1991 წლის 21 დეკემბრის მდგომარეობით დაფიქსირდა საქართველოს სახელმწიფო საზღვარი, უნდა დავიწყოთ მუშაობა აი ამ ჩარჩოებში. თუ ჩვენ ვაცხადებთ, რომ ვართ სამართალ მემკვიდრე პირველი რესპუბლიკის, ასეთ შემთხვევაში ჩვენ უნდა ათვლისწინ ავიღოთ 1920 წლის 5 მაისის შეთანხმება რუსეთთან, როდესაც რუსეთმა სცნო საქართველო თბილისისა და ქუთაისის გუბერნიისთან, ნაწილობრივ შავი ზღვის გუბერნიის ფარგლებში. აი ეს ყველაზე უფრო უპრიანია სამწუხაროდ, ძალიან რთული იქნება ამ პოზიციებიდან საუბარი. ყოველ შემთხვევაში გაოცებას იწვევს ის გარემოება, რომ ხელისუფლების დამოკიდებულება, არა მარტო ამ ხელისუფლების, წინა ხელისუფლების დამოკიდებულებაც ძალიან ზედაპირული არის. ზოგ შემთხვევაში დანაშაულებრივ გულგრილობამდეც მიდის, როცა საკითხი ეხება სახელმწიფო საზღვრებს. ჩვენ არ გვყავს მუდმივი მეგობრები და არც ერთ ნორმალურ სახელმწიფოს არ უნდა ყავდეს ნორმალური მეგობრები, არც მუდმივი მტრები. ჩვენ უნდა გქონდეს მუდმივი ინტერესები, რომ დაუსვა დღეს შეკითხვა ნებისმიერ პოლიტიკოსს, რა არის საქართველოს სახელმწიფოს მუდმივი ინტერესები. 1000 გვარ არგუმენტს მოიყვანს. თქვენ კითხავთ მაშინ, რა არის საქართველოს მუდმივი ინტერესი? საქართველოს მუდმივი ინტერესებია საქართველოს ტერიტორია. დავკარგავთ ტერიტორიას და ერი ვიქცევით ეროვნებად. საქართველოს ტერიტორია არის უმთავრესი და მუდმივი ინტერესები. სწორედ ეს ინტერესები აქვს ჩვენს მეზობლებს, რომლებიც სხვადასხვა პერიოდში საქართველოს დასუსტების პარალელურად იწყებენ ჩვენი ტერიტორიის მითვისებას და ვერც გაამტყუნებ მათ. ახლა მე სრულებითაც არ მაქვს აგრესიული ზრახები რომელიმე მათგანის მიმართ, მაგრამ თუ ჩვენ დავიღებთ 1918 წლიდან მოყოლებული, როდესაც სეიმი შეიქმნა და თურქეთი გაჟინებით მოითხოვდა ჩვენგან, რომ გამოგვეცხადებია დამოუკიდებლობა, დამოუკიდებლობის გამოცხადების
12 საათის შემდეგ ენვერ ფაშას მესამე საარმიო კორპუსი მოადგა საქართველოს საზღვრებს და ბათუმი დაიკავა. ასე მოხდა სომხეთის მმართველობაზე, ასე მოხდა ზაქათალის მმართველობაზე და გარკვეული დანაკარგებით დავთვალეთ, ჩვენ დავამთავრეთ ეს ეპოქა. ეხლა იწყება მეორე დაუძლურებული სახელმწიფო. მურავენო იკვევება ილუზიით, რომ ჩვენ ან სამხედრო ძლიერებით, ან რაღაცით შევძლებთ. ჩვენ ეკონომიკა აქ ნულზე დაყვანილი. რასაც მარტო ერთი მჭიდი რო დაცალო, სამი წამი გინდა და ერთი მჭიდი საყოფი ვაზნა, თუ შეუძლია საქართველოს დღეს დამოუკიდებლად გამოუშვას, მაშინ ვისაუბროთ იმაზე, რომ მას შეუძლია თავდაცვა უზრუნველყოს ქვეყნის. ანუ პრაქტიკულად ესე ვარ, მიტოებული და ტერიტორიების დაკარგვა განაგებდა. არის ესე, არა, არა, არის საერთაშორისო სამართალი. და მისი და თუ არის განსაზღვრულის, თქვა, საზღვრები ამ შემთხვევაში თუ არის დაფიქსირებული, თუ არის ჩატარებული კომისიის ხდომები საერთაშორისო სამართალს, რასაც მისით რა არის, აქ საჭირო არის პროფესიონალიზმი, შეიძლება შენობის ფასადი გამოცვალო, შეიძლება ნებისმიერი მინისტრი ცვალო, იმის და მიხედვით შენის მოგწონს თუ არ მოგწონს, მაგრამ ის ადამიანები, რომლებიც დაკავშირებულია სახელმწიფო სადელიმიტაციო სამსახურთან, კარტოგრაფიულ სამსახურთან, ადამიანები, რომლებიც წლების მანძილზე ამ საკითხებით არიან დაკავებული, ისინი გამუდმებით უნდა იყვნენ საქმესთან ახლოს, რომ არ მოხდეს ისეთი დარღვევები და ლაფსუსები, რაც გარეჯის მმართველობაზეა, რაც ჯერ არ დასრულებულა ერისიმედის საკითხი. რასაგერ ჩილო საზღვარზე ხდება, თქვენ ხარ გონიათ, მარტო დარიალის ხეობა და მამისონის მონაკვეთი არის სადავო. 400 ჰექტარი წითელი ხილის მიდამოებში არის ტერიტორია ფაქტიურად დაკარგული. ყველაფერი ის, რაც დღეს დროებით საქართველოს საზღვრებს მიღმა არის და ვითომ სადავო ტერიტორია ფაქტობრივად დაკარგულია უკვე. ასე მეგობართა ჩვენ ამ 80 წლის წინათ და ასე გრძელდება ეს ყველაფერი. არსებობს თუ არა, თქვენ პროფესიონალი ხართ, რომ შეაფოსთ, არსებობს თუ არა დღეს საქართველოში რაიმე სახელმწიფო პოლიტიკა ამ მიმართულებით? ეთყობა თუ არა ჩვენ სახელმწიფოს, რომ რაღაცას ცდილობენ ამ კუთხით შეცვალონ? იცით, უნდა მოგახსენოთ, რომ არც არასდროს არ არის ისტორიაში ისეთი მომენტები, აი ბოლო პერიოდი, მე ხედველობაში მაქვს პირველი რესპუბლიკა, როცა დამოუკიდებელი გახდა საქართველო, ასეთი ნებელობითი ხელისუფლება ყოლოდა ქვეყანას. ანუ პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღება ძალიან სწრაფად ხდება იმ მიმართულებით, რასაც თვლიან მიზანშეწონილად და პრიორიტეტულად. არავისი აზრი გათვალისწინებული არის, პოლიტიკური გადაწყვეტილება მიღებულია და საქმე ძალიან ოპერატიულად სრულდება. მაგრამ სამწუხაროდ, როცა საკითხი ეხება ქვეყნის ტერიტორიას, აი ასეთი ნებელობა გამოხატული არ არის. კონსტიტუციის მუხში პირდაპირ არის დაფიქსირებული და იმედის თვალით უყურებ აი ამ მუხს, რომ იქნება ეს გადარჩეს ბოლომდე და ამ სუბიექტს დაექვა საქართველოს ტერიტორიის გასხვისება აღძაულია კანონით. გასხვისება გულისხმობს გაჩუქებას, გაყიდვას და სხვა. უცხო ქვეყნის მოქალაქეზე, უცხო სახელმწიფოზე. თუმცა ამ თვალსაზრისით ჩატარდა ახლა პროცესი და საკონსტიტუციო სასამართლომ ეს იმედი მაქვს, რომ პრეზიდენტი არ გაითვალისწინებს საკონსტიტუციო სასამართლოს რეკომენდაციას და ამ ქმედებას არ ჩაიდენს, ვინაიდან ეს უკვე სერიოზული დარტყმა იქნება ქვეყნის სახელმწიფოებრიობისადმი. ესეთ რაშია საქმე. არის ასეთი განმარტებები საერთაშორისო სამართალში, საერთაშორისო გირჩევთ გადახედოთ ლევან ალექსიძის ციკლს, თანამედროვე საერთაშორისო სამართალის საზღვრების ნაწილი, იქ არის დუბელაცია ტერმინი. როდესაც ქვეყანა ოკუპირებულია და დაპყრობილია ძალით, რა დროც არ უნდა გავიდეს, ამ ტერიტორიების დაბრუნების ალბათობა კვლავ არსებობს. არის ცესია ასეთი ტერმინი, როცა სახელმწიფო ნებაყოფლობით, აი როგორც ალიას გამოხდა და სხვა, გასცემს თავის ტერიტორიას, გაასყისებს. გონივრული ვადის გასვლის შემდეგ შეუძლებელია ამ ტერიტორიის და მიწის დაბრუნება და ეს უნდა გავითვალისწინოთ ჩვენ. აქვე აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ ის გარემოებაც, რომ ფიქრობ უფრო ხშირ შემთხვევაში არაკომპეტენტურობის ბრალია ეს ყველაფერი და იცით, კიდევ ერთი გარემოება არის პოლიტიკური პლატფორმა. ვერცერთი პოლიტიკური პარტია თავის გამოსვლებში ვერ აფიქსირებს თუ რა პოლიტიკურ პლატფორმაზეა ის. ძირითადში ყველა სოციალური მოვლენები ერთ ხანდახან მეჩვენება, რომ ერთმანეთთან პაექრობენ მემარცხენე ცენტრისტები. გამუდმებულად სოციალურ პრობლემებზე არის ჯელობა და ბაასი, როდესაც ფაქტიურად უნდა აღიაროთ, რომ ლიბერალური დემოკრატია არ სწორს ქვეყნის საზღვრებს, ქვეყნის სუვერენიტეტს და ასე შემდეგ. ძალიან ისე ძალიან თეორიაში არის. ასე რომ დღეს ძალიან საანგაშო მდგომარეობაა შექმნილი საქართველოს აზერბაიჯანის საზღვარზე. ძალიან რთული მდგომარეობა. აქვე უნდა მოგახსენოთ, რომ აზერბაიჯანში რომ დადგეს საკითხი ტერიტორიის მოცვლასთან დაკავშირებით, საყოველთაო რეფერენდუმი უნდა ჩატარდეს. სომხეთის საერთოდ არ აფიქსირებს კონსტიტუციაში საზღვრების საკითხთან დაკავშირებულ რაიმე შეთანხმებას. ხოლო საქართველოში ამ საკითხის გადაწყვეტა შეუძლია 150 დეპუტატს ხმის უმრავლესობით. პრობლემა გვაქვს. პრობლემა გვაქვს, რა თქმა უნდა, პრობლემა გვაქვს.
ძალიან დიდი მადლობა საზღვრის სასაზღვრო ძალების სარდლის ყოფილი მოადგილე გელა ხუციშვილი იყო ჩვენი სტუმარი. დღეისათვის სულ ეს იყო მატრიცა ორშაბათამდე გემშვიდობებად. გადაცემის დასრულებისთანავე კი ეთერშია ვასილ მაღლაფერიძის კონსილიუმი, რომელშიც დღეს საზოგადოებრივი კვლევის ცენტრის დირექტორი მარინა მუსხელიშვილი და ჟურნალისტი თემურ ქორიძე მონაწილეობენ. ნახვამდის.